საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი 57 ოლქში ნინო ონიანი ქალაქ მუზეუმის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრა გაცნობითი ხასიათის იყო. ამომრჩეველს საშუალება მიეცა კანდიდატის ბიოგრაფია და გამარჯვების შემთხვევაში განსახორციელებელი პრიორიტეტები მოესმინა. ფალიაშვილის, ბროსეს და ლერმონტოვის ქუჩებზე მაცხოვრებლებმა ნინო ონიანის სამოქმედო გეგმა პოზიტიურად შეაფასეს. კანდიდატთან შეხვედრაზე მივიდა 86 წლის აბესალომ გუგავა, რომელიც ეზოში უკვე ერთ წელზე მეტი არ ყოფილა. ის ცვლილებების მოლოდინშია და ნინო ონიანს უჭერს მხარს. Патриот Альянс Гуджархас. Жансахс хевлши жансахэсули будэс. Каймаргэбс. Албатонини. Мэ усминэт Ниноонян. Залян могоцона магиси гамослэби. Квалафери гонизиеба. Рац ки дасаха квалафери мгония сиамдудэт. Кнеба да ихнеба перспективаши квалафери. Ниноонян стаучэт пхарс. Ахали шемартэбит арис. Ахалгазда адамяния перспективэби як. და მე მგონია რაღაც მგონია ცოტა სინამდვილე იქნება. თუ იმყოფებით ქუთაისის ძირძველ უბანში ერთ-ერთ ეზოში შევხვდით რამდენიმე კორპუსის მოსახლეობას, რაც შეეხება პრეტენზიულობას, თქვენ თავად დარწმუნდით, რომ ეს სულაც არ არის. დღეს ჩვენი საუბარი რატომღაც განსხვავებული იყო სხვა შეხვედრებისგან და დღეს აქ პრობლემებზე საუბარი არ ყოფილა. ესე შევთანხმდით საუბრის დასაწყისში, რომ დღეს პრობლემებზე არ ვისაუბრებდით და ჩვენი შეხვედრის ძირითადი დრო დაეთმოთ ერთ გაცნობას, პროგრამის გაცნობას, პირადად ჩემს გაცნობას ადამიანებთან, არაჩვეულებრივი ხალხი, არაჩვეულებრივი განწყობა და დიდი სიამოვნებით გავაგრძელებ ისევ ამ ინტერვიუს შემდეგ მათთან ურთიერთობას. დიდი მოლოდინი გვაქვს ჩვენ თითოეულ ჩვენთან გასამარჩევნების, დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ 8 ოქტომბერს ძალიან ბევრი რამ შეიცვლება ამ ქვეყანაში და ხალხი გონივრულ დაწყვეტილებას მიიღებს.